შეხედეთ ბავშვის თვალებს, რამდენ ტკივილსა და სევდას იტევს მისი ბაძა წინა გული. შაბათი დღე იყო, სამუშაოდან მომავედი, დაღლილი. ბავშვებმა თხოვეს ეზოში ჩამეყვანია. ამის შემდეგ რომ ამოვიყვანეთ სახლში ბავშვები, მოვაწესრიგეთ, დავაწვლილეთ და დავაძინეთ, ამეწყო ტკივილები ამ ადგილში. დიმნამდე სანამ მივახციე მისვლა, დავარდი ძირს და გონება დავკარგე. სანამ შემეძლო მუშაობდი და მწვალობდი, რომ ჩემ შვილებს არაფერი მოკლებოდათ. ბავშვობის მამამ მძიმე ინფარქტი გადაიტანა და სამი ოპერაცია გულზე. ახლა კი საწოლს არის მიჯაჭვული. უკიდურეს მდგომარეობაში ვარ. ცხოვრობთ ქერით. სოციალური მაქვს 640 ლარი და ჩემი მეუღლე იღებს პენსიას 240 ლარს. ამ 240 ლარიდან კომუნალურ ვიქნით 60 ლარს ვინახავთ, რომ 640 ლარს დავუმატოთ და ქერა გადავიხადოთ, რომ ჩემი შვილები კიდე ქუჩაში არ დამიჩნენ. სამ ადამიანს მე თვითონული არავინ არ მყავსო დამეხმაროს. ჩემი მეუღლე არავინ არ ყავს. კვლევთა ბავშვთა სახლშია გასდილი. არ მშობლები, არ და-ძმა, არ ნათესავები არავინ არ ყავს. როგორ დაგვიდგეს ვინმე და დაგვეხმაროს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.